და მამისათა და ძისათა და სულისაც მისათა ღმერთმა დაუწყდა ხალხს ღვთის სადინებელად მოსული ადამიანებისათვის ყველაზე დიდი და ყველაზე საოცარი სიტყვებია ეს, რომ მომესალმე ყოველი ხელმწიფება ცათა და ქვეყანასა ზედა. ეს ნიშნავს იმას, რომ უფალს აქვს ყოველი ხელმწიფება, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. ამიტომ ვამბობ, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. ამიტომ ღვთის ნება ყველგან და ყოველთვის მოქმედებს და სრულდება და ჩვენს მას უნდა მივყვეთ. რა თქმა უნდა, ყოველი ხელმწიფება აქვს უფალს და ყოველივე ძალებს, მაგრამ არ აძალებს ადამიანს და არ ძალადობს ადამიანს, არამედ გადახრის, მოუწოდებს მას, უხმობს მას და უძახის და მოუწოდებს იმისათვის, რომ აღასრულოს ცნებანი ადამიანმა ღვთისან. როგორც დღევანდელ სახარებაშია ნათქვამი, წარმედი და მოიმოწაბანეთ მოციქულებს ეუბნება, ხომ? ყოველი წარმართი და ასწავლეთ მათ. დამარხვა ყოველი რაოდენი გავცნეთ თქვენ, ანუ დაცვათ გადამცნების. და სხვათა შორის უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ცნებათა დაცვა ეს არ არის ადვილი და ვიცით ყველა. ყველაზე ადვილი გზები ცნების დაცვისა არ არსებობს. ადვილი გზები უფალთან მიახლოებისა არ არსებობს. უფალთან მისასვლელად ყველაზე მოკლე და მარტივი გზა მისი ცნებების შესრულება, ესე შეიძლება ვთქვა. ადვილი არ არის, მაგრამ თუ შეიძლება ითქვას სიადვილეზე, მაშინ თავისი სირთულეებით მასთან მისასვლელი და მისი ყველაზე მარტივად და უბრალოდ მისკენ მიმავალი გზა, ესა მისი ცნებების აღსრულების მცდელობის გზა და ამავე დროს იმ განსასწრების ხილ-თუხილავი განსასწრების, რომელსაც ჩვენ ამ დროში გავდივართ პოსტსაბჭოთა სივრცეში, ვამბობ ხოლმე, ის რაც გადაიტანა ამ მე-20 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის შუაში თუ რაც იყო და ახლაც ასაც იტანს კაცობრიობა, ეს ძალიან მძიმე გზა, მძიმე. აი აქ და დღეს ერთგულებას აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა, ერთგულება უფლისა, ერთგულება ღვთის სიტყვის, ერთგულება და მიხოლა ღვთის სიტყვის გზისა. იმიტომ რომ უფლის გზა ეს ყოველთვის ხილ-თუხილავი განსაცდელები და ბრძოლებით არის სავსე. ამიტომ არის მამაჩორეში დათმობილი ამ ხელა ადგილი. პატარა ლოცვაში დანო შემიყვანებ ჩვენ დასაცდელს, არამედ მიხსნით ჩვენ ბოროტის. ამ ბოროტში მარტო დემონური ძალა არ იგულისხმება. ამ ბოროტში იგულისხმება ყოველივე ის ნეგატივი, რაც გარშემო არის. ხილული და განსაკუთრებით უხილავი დემონური, მაგრამ ამავე დროს უხილავი ნეგატივი. ის უხილავი ნეგატიური ნაკადები რომელიც ჩვენს გარშემოა. ჩვენშიც არის. ჩვენი არასწორი არჩევანია ყველაზე ცუდი იმ ბოროტის დასაყრდენი, რომელზედაც ის ეყრდნობა და ჩვენი ბრალია ყველაფერი, ჩვენვე ვართ ყველაფერში დამნაშავე, აქედან უნდა დავიწყოთ. ჩვენი თავის გამოსწორებით უნდა დავიწყოთ და არა სხვისი გამოსწორებით და რაღაც ისე გადაბრალებით. რო არის ესეთი დაიწყებენ, ბედი მაქვს ესეთი, ეს საერთოდ აბსურდია რა ბედი საერთოდ. ისა მაქვს რა ქვია ესეთი დაწყევლილი ვარ, გაისავალ გაუბედურებული ვარ, არ უნდა ამას გადაბრალებ. შენი ბრალია ყოველთვის შეგიძლია შემოქმედებით და სულიერი შემოქმედებით, რომლის ერთ-ერთი ღვთის ხატება რა არის, შემოქმედების უნარი ადამიანში ჩადებული. ყოველთვის შეგიძლია ამას მიუდგე ისე, რომ გამოასწორო და უკეთესი გახადო და საუკეთესო გახადო ის რაც ცუდი იყო ერთ დროს. რატომაც არა? ეს არის მთავარი და გახდე უკეთესი ღვთის მაგ. ასწავლეთ მათ თქვენი დღევანდელ სახარებაში არ შეიძლება ის რომ აღქვა სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისა. სახელებითა მამისათა და სულისაწმინდისა კი არა მოხდა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისა. აქ დოგმატურ ღვთისმეტყველებაში ცხადად ჩანს ყოვლადწმინდა სამის დოგმატის დადასტურება. ანუ ერთ არსი სამგვამოონი ღმერთის განცხადებული ერთ-ერთი წმინდა წერილში, ერთ-ერთი ნათქვამია ეს, ერთ-ერთი პირდაპირ მათეს სახარების ბოლო თავის ბოლო ნაწილში, ხო? სახელითა მამისათა, ანუ ერთ ღმერთს მიმართო თქვენობით ეს აბსურდია. შენ მიმართავ ღმერთს, შენ ღმერთო ჩვენ ხო, შენ ერთია ის. მაგრამ ამავე დროს რიცხვის სამი მასში მისტიკურად ძევს და ასწავლეთ მათ სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. აი პირდაპირ არის მოცემული ყოვლადწმინდა სამების დოგმატი. როგორ უნდა ადიდეს? ამიტომ არის მართლმადიდებლური სარწმუნება ის უცვლელი, შეუცვლელი, შეურყვნელი, გაუმრუდებელი
ღვთივ გამოცხადებული სწავლება, რომელიც ადამიანის სულის ცხოვრების ძალაუფლებას ატარებს, სულის ცხოვრების გამართობის, მის გამართობაზე გადარჩენის ხელმწიფებას ატარებს. სწავლება, რომელსაც მიყვები და ყველა კითხვაზე პასუხს იღებ. ყველა ალტერნატივაზე სწორ არჩევანს გთავაზობს და გეუბნება, როგორ მოიქცე. და მე შენ გეტყვი, სულ ვიცით როგორ მოიქცე, სულ მუდამ არჩევანის წინაშე ვდგევარ. დღეს მით უმეტეს ამ ინფორმაციული მაგიისა და უზარმაზარი სულიერი თუ ემოციონალური თუ ხორციელი ტოქსინების გარემოცვაში და შხამების გარემოცვაში, რომელზეც ჩვენ მიმყოფებით და იმ საფრთხეებში, რომელსაც ვერც კი ვაცნობიერებთ, დაწყებული ჩვენში მყოფი არასწორი და არამართალი მავნეჩვევებიდან და მოუნანიებელი ცოდვებიდან დამთავრებული გარედან შემომავალი უამრავი ბრძოლით და თავს ვერ ვარქმევ და ვიბნებით, როგორ მოიქცეთ ხოლმე ზუსტად ამ დროს არის ყველაზე კარგი ღმერთთან საუბარი. ზუსტად ამ დროს უნდა ვესაუბროთ უფალს და ამ დროს მივმართოთ მას, ეს ყველაზე გონიერია, როგორ მოიქცეთ, რა გავაკეთოთ. ვინც სულიერ უძლურებაშია, რომ გაძლიერდეს, ვის უნდა მივართოს? შენ ერთმანეთს, შენობით მივართავ ღმერთს, ერთია ის. მამა, ზედა სული წმინდა, ეს დოგმატი, ყოვლადწმინდა სამების დოგმატი არის მწვერვალი კაცობრიობისადმი მიცემული ღმერთში, მასში საკუთარი ცხოვრების მისტიკური უზარმაზარი გამოცდილების, ადამიანებისათვის მიცემული მისაწვდომი მათი შემეცნების განწმენდილი ინტელექტის და განწმენდილი გონების და გულის პროპორციულად, პირდაპირ პროპორციულად შენი სულიერი წამში წინსვლისა იგებ ყოვლადწმინდა სამების დოგმას, თორე ისე შეიძლება ეს ჯვარად გექცეს, ისეთ რომ ვერ გაიგო და ვერანაირად ვერ გააღო ეს კარედი ყოვლადწმინდა სამების ხატისა. თანდათანობით ვახლოვდები რა გზით, ცნებების შესრულების გზით, არ ვიცი ყველამ თავის გულში ჩაიხედოს, როგორ იღებს და შეგრძნება ცოდნას იღებს იმისა, რომ ეს ჭეშმარიტება მისთვის მეტნაკლება და ახლო და შეგრძნებადი და დადასტურებული ხდება. არის კიცებითი ღვთისმეტყველება და არის უარყოფითი. უარყოფითი არა იმისი, რომ უარყოფს, უარყოფს იმას, რაც ღმერთი არ არის, გამორიცხვის მეთოდით. უარყოფ იმას, რაც ღმერთი არ არის და მიდიხარ იქამდე, რაც არის ღმერთი. უარყოფის ღვთისმეტყველება ეს არის აპოფატური ღვთისმეტყველება, რომელიც ყველაზე უფრო მისტიკურია, ეს არის გამოცდილებითი ღვთისმეტყველება. ამიტომ გადიოდნენ და უარყოფდნენ ყოველივეს, რათა ის რაც ნამდვილად არსებობს, იმისაც იქამდე მისულიყვნენ. თორე შენ თუ არ არსებულს მისდევ, არ არსებულს ებღაუჭები, დროებით ებღაუჭები, სიზიფტიპულებს და ამასופლის ბალას ათრევ მთელი შენი ცხოვრება და გონია რომ ეს ყველაფერი სადღაც ერთად იქნებით და გონია ზოგს ადამიანის დახმარება ზურგზე მისი მოკიდებაა და სულიერი შვება და სულიერი მხნეობა და გადარჩენისა და გარანტია უსაფრთხოებისა ბევრი ფული და ოქრო ვერცხლი, რომელსაც ასევე ზურგზე მოიკიდებს, არა. დახმარება ადამიანისა და სულიერი სიმდიდრე ის არის, რომ გვერდზე დაუდგე და არა ზურგზე მოიკიდო. გვერდზე სულიერად, ემოციონალურადაც და ხორციელადაც. მაგრამ მოწყალებაცაა და მოწყალებაც სამი ტიპის მოწყალებაა. ყველაზე მაღალი რანგის მოწყალება ეს არის სულიერი მოწყალება. ღვთაებრივი სიტყვით, ღვთაებრივი ნუგეში ცემება სულ ჭეშმარიტების ღვთის ნუგეში მოიც, მაგრამ ადამიანსაც შეუძლია შედარებით მაინც ნუგეში მიცეს მეორე ადამიანს მოყვას. სულიერი მოწყალება. მერე მოდის პროდუქტი შეიძლება შეაციო და ახმარ ყველაზე დაბალი რანგის მოწყალება თანხით. თუმცა კი რა თქმა უნდა ყველა მოწყალებაში გადის, მაგრამ აქაც რანგებია. და სხვა თემაზე გადავეთ, მაგრამ მოკლედ მინდა გისურვოთ, რომ სულიერი წინსვლა გქონოდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ვიმეორებ, ყოველი დღე ზოგჯერ ამ ძიმე ჩვენს კრიზისით, ბრძოლებით, გაჭირვებით, სავსე ცხოვრებაში. ბევრი მიუხედავად ამისა უფალი პროპორციულად ამისა კიდევ უფრო მეწყალობას იჩენს. აი ხო არის ძიმე ცხოვრება. მაინც სამაგერად უფალი უფრო მეწყალობას იჩენს. თითქოს ეს რაღაც საოცრად მისტიკური მხარეა კიდევ ამისა. ხომ ადვილად ვეცემით, ხომ უფრო ადვილი ხდება სტუნება, სამაგერად უფრო ადვილად წამოყენებს უფალი. უფრო ხომ გვიჭირს და ხშირად ვეცემით, უფრო სწრაფად მოდის დახმარება. აი იმხელა რაღაც სხვა რაღაც გვიბალანსირებს უფალი. იმ სიმძიმეს, რომელიც აქ არის დახრილი, სადღაც მეორე მხარეს ისე გვიმსუბუქებს, რომ ხედავთ ამაზე, რომ ხმობთ მართლაც საოცარია მამობრივი განგებულება მისი მოწყალებისა, რასაც ყველას გისურვებთ. აი ამ სიყვარულში გავძლიერდეთ და უფალი მართალია, უფალი მოწყალეა, უფალი მორიდებულია, ყოველთვის ელოდება ადამიანის ნებით გამომჟღავნებულ სიყვარულს. ყოველთვის ელოდება, რომ შენ გამომჟღავნებ.
სიყვარულს. ომხრივი მოძრაობის გზა არა, იმიტომ ხო მარტო ცალკე ხო არა სიყვარული ომხრივი მოძრაობის გზა. რომ შენს მისკენ მიდიხარ, შენს გამოუმთავრებ, შენს გაამართლებ მის მეტაფიზიკურ იმედს. იახ იმედია კუფალს, იხურებს და შექმნა არაყოფიან და ყოფიაში. როგორც მამა გიყურებს, რომ შვილის იმედი გაქვს, ასევე კუფალს მისი შვილების იმედია, გერები არ ყავს კუფალს, ყველა იმედი აქვს, რომ შენ მის ცნებებს, მის შენზე წარმოდგენას, მის შენ დანიშნულებას, იმ ხატებას, რომელიც მოგესალმ, მსგავსება დაქცევ და გაამართლებ ამას, ამ ნდობას, მაღალ ნდობას, რასაც ყველას გისურვებ. მადლობთ ჩვენს იესოს ქრისტეს, იესოს ყოველთა